აჰა, გააჩერე ერთ ადგილას, ბიჭო. ლევანი იმპროვიზირებული პულტით და მანქანა. პულტის ბატარეა ესა. ენი, დავაი, წაი. აჰო, მე არ დამიჯახე. აიყვანე სხვაგან ბიჭო. სხვაგან აიყვანე. ვეცა. იქი წაიყვანე. ეგეც გადაიარა. არა, ბატარეა გაიჩი. მიდი ბატარეა გამოდიშო მე, თქვი. აბა. ჩაირთო ეხლა ჩავხტი ის მე. წაიყვანე შორს. აი იქი წაიყვანე, ლუდ მანქანასთან წაიყვანე. მოიცა, მოვატრიალო და იმას. წაიყვანე. არ დაიჯახა ხომ მოვატრიალ წამოიყვანე. ეკო გულაობა. ეკო გულაობა მაქვს.